მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ ისევ და ისევ One Blocks მათესთან ერთად. წინა წინა One Block-ი რაღაც ის მაპი წაიშალა და ამიტომაც მოგვიწია ახალი მაპი შექმნა. ოღონდ ეს სხვანაირი One Block-ია რა, აქაც ვახტო ვარტყი. ხო. აქ სხვანაირი აქ აჩვენებს იმას. რამდენი ბლოკი გვაქვს გატეხილი რა. და მოკლედ ეს ვიდეო ავიყვანოთ 10 ლაიქზე და შემდეგი One Block-ი გამოვა. ამიტომ ყველამ დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. მოკლედ მეგობრებო, ესეთ პატარა ადგილი გვაქვს, ახლა დავქრავდოთ. აი ეს რაღაცა და ჯოხები. ეხა ზომბი. ხედავთ ახალია და პირდაპირ ზომბი გაჩნდა, ხედავთ? შეიძლება უფრო რაღაც კრიპერები დაიწყოს გაჩენა რა, კრიპერი. მოდი ეს ასე იყოს და ნაჯახს დავქრავდო. ხე გადავამუშავოთ. ნაჯახი დაქრავდო. მოდი აუ ძურღაც გაჩნდა. აი დავიწყოთ გატეხვები. აუ ყველა მათე. აუ ის ჯერ ჩესტები არა არის. ცუდი არის. ჩესტები რო იქნება მე შეიძლება ნერგების იყოს და ის რაღაცა მალე როსტის. ვაიმე, არა! ჩესტი გაჩნდა. რა, ესენი ავიღოთ მალე სტაფილოები, ჯოხები, დანარჩენი მათეს ქონდეს. აუ, ეს რატო გაჩნდა? აუ. ხე, იმას ბევრი ექნება და ამის ეს დავქრავდოთ. კიდე. და გავაკეთებ მე, მოდი, აი ასეთ რაღაცებს. მიწა, მიწები, კაი იყოს ასე. მიწების ადგილას ამას ჩავსვამდი და თუ რამე და მერე ჩავსვამ, ახლა ბევრია ლომად. აუ, ამ მიწები დაგვიყარა, კაია, კაია. ოპა, ოპა. მოდი აქეთ გავაკეთებ პატარა რაღაცას ხეების დასარგავ ადგილს. ასე იყოს, მერე ასე. ასე. აუ, მიწა არ მეყოლა. ეუ. და ერთი დავრგოთ ასე. თუ რამე და გაიზარდება. მიწა, ჩესტი, სადაა? არა თუ ის გახსნა. აჰ, დავდგე შენ. თუ რა ხდება? მოკლედ გავაგრძელოთ მეგობრებო. აი აქ პატარა ასეთი ფორები გაჩნდა, ყვავილი მოკლედ ტყუილად რა გვინდა აქ. აი ჩესტი, ჩესტი. მოვტეხოთ, ოპა, კარტოშკა, კაია. ეს ასე ვქნა და ჩემ ხეების ადგილსაც რა უნდა იყოს? ვა, წყალი, კაია, კაია. ახლა ლავაც გვინდა და ქობლსტოუნის ჯენერატორი გვექნება. მეგობრებო, მეორე ეტაპზე გადავედით, რაც ძალიან კარგია. მოდი ავტეხოთ ეს ქვები და დავამზადოთ ქვის წერა, ვინც რამდენი მაქვს. მე ნული მაქვს, ამან აიღო ყველა. კაი, წიეგით. კაი, ამან მოტეხავს და ჩვენ აქამდე აქ რამე გაიზარდე რა, მიდი. ეს აქ დავრქო. გადი იქით. მე ხედავ ჩვენ როგორია წავიდა. ეს ქვა მომცეს. ქვა მომე. ოპა, ახლა ქვაც გვექნება. ფუ, ქოალი გაიგო. გიბნდებით მეგობრებო. ესე ქვები მომცა, აა კი მოუციო, კაია, ეს სუპერ ჩესტი სადაა? აუ ასე ეწერება ხოლმე და არაა სუპერ ჩესტი რა. არ და მაგარი იქნება. ქვის წერაქვიც გვაქვს. ოხ, მოდი იქით. წავიდე. ოხ, მათეს და ვარ. გადამაგდო რა. კი ინვენტორი ჩართული მაქვს, არ დამეკარგება თუ რამე და ნივთები. რო გიბრუნდებით მეგობრებო, ჩავარდი და მოკვდი. ოპა, რკინა გვაქვს. აი ეს იმენ მაინინგა რა, ყველაფერს ტეხავს. მეგობრებო, სუპერ ჩესტი ამოვიდა და მოგვცა აი ეს წერაქვი და აი დაიმონდი რა, მაგარია დაიმონდი გვაქვს, კაია. მეგობრებო, გიბრუნდებით და გავაგრძელოთ. ეს ძალიან სწრაფად ეხლავს შეხე. აუ ისე ნერვებს ისინიან რა, დავაი აქედან დროს. 1 2 მე. 3, 4, 5, 6. რა შუბებს? აი რაღაცებს ეძებს. მანქანით ჩვენ მოვტეხოთ ეს. ახლა ნახეთ რა ხდება გატეხოს. უი, ოხ, კიდე ჯორხა გაჩნდა. მოდით აქ. აბა რა, როგორც ხედავ, ესენი დავიმზადე ქვის იარაღები ყველა ეს მოვიდა. ახლა ნერვებს ეშლია დავკლა ყველას. აბა ჩემს არ პროსტო აქ თუ კრიპერი გაჩნდა, всё დაგვერხა. ეს მოვტეხოთ და შემდეგი ეპიზოდი გამოვა თუ ეს ვიდეო აბა 10 ლაიქზე. მე რო ვტეხავ ამასაც რატო ემატება ბლოკები? 29 ოპა! KFC, ასე მალე მესამე ლეველზე? კარგია. მეგობრებო, აქ კრიპერი აფეთქდა და როგორც ხედავთ, რა თქმა უნდა, კრიპერი მეც რას იზამდა. უ, რამდენი მიწა მაქვს? დავაი გავაკეთოთ ესენი. აბა, ეს ხე არ გაიზარდე. გაიზარდე რა, გაიზარდე, ამოდი, გაიზარდე. რამდენი ხანი არ გაიზარდა აქ. ეხლა გადავყიდი. მიწები აღარ მაქვს. გამითოთ. всё. მეგობრებო, აქ კრიპერი აფეთქდა. აუ რა, ყველა ნივთი. ყველა ამიღია. ო, კაია. აუ ეს ბლოკები ამდენი ბლოკი რა ტეხა? მათი მიმენა გიჟი მტეხელი. თუ რაც ქვია. ო, ხეც გონია. გადავუმუშავოთ, ახლა დავკრაფტოთ ეს. გავაკეთოთ. და გავაკეთოთ აი ეს მინდოდა. ამას უფრო ძნელად გატეხოს კრიპერი, შეიძლება ვაფშე ვერ გატეხოს. და ძალიან ძლიერია ეს. აუ ეს აგერ ყოფილა. რაზე დავკრაფტე? კაი. მაინც იყოს ორი. ოხ. სად ავდგე ეს? მოვტეხოთ. და ესენი დავდგათ მთლიანად. გავაგზავნოთ მეგობრებო. მეგობრებო, დღეისათვის სულ ძლივს ეს არ გაიზარდა, ეს გაიზარდა. კარგით მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. არ დავიწყეთ ვიდეოს დალაიქება, ახლის გამოწერა და ბაი.